პირველ ივნის ბავშთა დაცვის საერთაშორისო დღე აღინიშნება. დღე იმის შესახსენებლად, რომ სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყოს ბავშთა დაცვა და კეთილდღეობა, უზრუნველყოს სიცოცხლის, ჯანმრთელობის, საცხოვრის უფლება, ხელმისაწვდომი განათლება და უსაფრთხო გარემო. შემდეგი ჰეშთეგი სწორედ ბავშვებს შეეხება, ადრეული განათლებისა და ზრუნვის შესახებ. სტუდიაში გავაგზავნებთ სტუმართან ერთად საუბარს, ჩვენ შემოგვიერთ და ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ხათუნა დოლიძე. მოგესალმებით, ქალბატონო ხათუნა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ამ თემაზე საუბრისთვის. მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ. ადრეული ბავშვობა კრიტიკულად მნიშვნელოვანი პერიოდია თითოეული ადამიანისთვის და შესაბამისად, როდესაც ჩვენ საუბრობთ ადრეულ განათლებაზე და ასევე ბავშვების ზრუნვაზე, მნიშვნელოვანია ვისაუბროთ თვითონ ამ ტერმინის მნიშვნელობაზე, განმარტებაზე, რას მოიცავთ და ჩვენს მაყურებელს სწორედ ამის შესახებ როუთქვათ, რას ნიშნავს ადრეული განათლება და რა ფორმითაა დღეს საქართველოში წარმოდგენილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ვაშუქებთ, იმიტომ რომ საჭიროა საზოგადოების ცნობიერების ამაღლება ამ მიმართულებით, რას ნიშნავს ხარისხიანი ბაღი. ხა ეს თითქოს მარტივი კითხვაა, რას ნიშნავს ადრეული განათლება. ძალიან ბევრი კომპონენტისგან შედგება. ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ სისტემაზე, ადრეული განათლების, შენ შეგვიძლია ვისაუბროთ კონკრეტული ბაღის, ასე ვთქვათ, მაგალითზე, ორივეს გავშლი, მაგრამ თავარია ვთქვა ის, რომ ხარისხიანი ადრეული განათლება არის მნიშვნელოვანი და დავუმატებდი კიდევ სიტყვა ხარისხიანს, იმიტომ რომ აი თქვენ აღნიშნეთ, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანი პერიოდია და ნამდვილად კრიტიკულად მნიშვნელოვანი პერიოდია, იმიტომ რომ ეს არის პერიოდი, რასაც ბავშვი ნევროლოგიურად, იგივე თავის ტვინი, ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, მეტი ინტენსივობით ვითარდება და ეს არის პერიოდი, როდესაც არ უნდა გამოტოვონ უფროსებმა და მისცენ მაქსიმალური ბავშვებს იმისათვის, რომ განვითარდნენ და თავიანთი მაქსიმალური პოტენციალი გამოავლინონ. მაგრამ ეს შესაძლებელია მხოლოდ ხარისხიან გარემოში, ანუ იმ გარემოში, რომელიც ბავშვი საჭიროებებს პასუხობს და ბუნებრივია ბაღიც უნდა იყოს ხარისხიანი. ახლა შეეხება ხარისხიან ადრეულ განათლებას, ხო? ახლა სისტემურ დონეზე თუ ვისაუბრებთ, ეს ნიშნავს კვალიფიკაციურ კადრებს, ეს ნიშნავს ხელმისაწვდომობას, რომ შეიძლება მქონდეს კარგი ბაღი, მაგრამ ერთისთვის ხელმისაწვდომია და მეორისთვის არა და უკვე სისტემურ დონეზე ვერ ვიტყვით, რომ ადრეული განათლება ხარისხიანი გვაქვს ქვეყანაში. ეს ნიშნავს საკანონმდებლო რეგულაციებს, ეს ნიშნავს მონიტორინგს, მართვის პრინციპებს და ბაღის დონეზე, რომ ვთქვათ, აქაც არის კარგი ხარისხიანი, ეს ვთქვათ, კომპეტენტური პერსონალი და აღმზრდელები, გამართული ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ ამას თავისი სპეციფიკა აქვს, როგორ გარემოში უნდა იყოს ბავში, როგორ შიდა სივრცეები, ისევე კარის სივრცეები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორი საგანმანათლებლო პროცესი მიდის იმისთვის, რომ ბავშვებმა ისწავლონ, ითამაშონ, განვითარდნენ. ახლა ეს სიტყვაც ისწავლონ და განვითარდნენ ბევრ სხვადასხვანაირად ესმის და აქაც უნდა დავკონკრეტდეთ, რომ ადრეულ ასაკში, პრინციპში სკოლაშიც, ხომ ეს სწავლის პროცესი უნდა იყოს ბავშვის ინტერესზე მორგებული. ქალბატონო ხათუნა, აი რამდენად არის შესაძლებლობა ვითარება, ძირითადად განსხვავდება ქალაქების თუ სოფლების მიხედვით, რამდენად არის იმის შესაძლებლობა, რომ ბავშვის ინტერესებზე იყოს მორგებული სხვადასხვა სახის აქტივობა, რაც ბავშვებისთვის შექმნის სასურველ და კეთილ განწყობლურ გარემოს, ასე ვთქვათ, და ასევე აქვე ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით საინტერესოა სახელმწიფო რეფორმით არის ჩართული, ასე ვთქვათ, ადრეული განათლების პროცესში და რამდენად არის ეს ერთმანეთთან დაკავშირებული, რომ იმისთვის რომ იყოს შესაფერისი და შესაბამისი გარემო, სახელმწიფოს როლიც უნდა იყოს შესაბამისი. ახლა თქვენ შეხედეთ ისეთ საკითხს, რომ ბუნებრივად გადავდივარ იმ გამოწვევებზე, რაც ჩვენ სისტემაში არსებობს და რა უნდა გაკეთდეს ამისთვის, ხო? ანუ პირველი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი ყველა ეს კომპონენტი, რაც ხარისხიან სისტემაში ჭირდება, ეს კომპონენტი უნდა იყოს დაკმაყოფილებული. ახლა უფრო მარტივად რო ვისაუბრო და გასაგები იყოს მსმენელისთვისაც, ხო, აი რას ნიშნავს ხარისხიანი ბაღი, აი ბაღში რო შევიხედოთ და დღეს სწორედ კონფერენციაზეც ჰქონდა ამაზე საუბარი, ხო? ამის შესაძლებლობა უნდა ქონდეთ ახსნელებს, რომ ეს უზრუნველყონ, ხო, რესურსების თვალსაზრისით, სივრცის მოწყობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბავშვი ამ ასაკში უნდა დაკავდეს სხვადასხვა ტიპის თამაშებით და ამას უნდა იძლეოდეს, როგორც ოთახის მოწყობა, ესევე ის რესურსები, რასაც იქ უზრუნველყოფთ და ბუნებრივია აღმზრდელის ის კომპეტენციები, რომ შესთავაზოს ეს მრავალფეროვანი გამოცდილებები. და
მთავარი კიდევ ეს რომ ეს სწავლის და განვითარების პროცესი უნდა მიდიოდეს აუცილებლად თამაში და ბავშვის თამაშის ინიცირებას ვერ მოახდენ თუ მის ინტერესებზე არ არის მორგებული და ეს ინტერესებიც კიდევ უნდა დაინახოს აღდგომა რა თქმა უნდა. ახლა რაც შეეხება სახელმწიფოს მონაწილეობას, მე ძალიან ახლა გვაქვს საკანონმდებლო რეგულაციები, ამ მიმართულებით გვაქვს ძალიან კარგი ხარისხის სტანდარტი, მაგრამ რთული ამ ხარისხის სტანდარტის იმპლემენტაცია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ბევრი გამოწვევები არის იმ ხრივ, რომ აი ეს სტანდარტი, რომელიც მართლა ევროპულ სტანდარტებთან არის შესაბამისობაში, ეს რაღაცნაირად აღსრულებული იყოს. ამ ნაწილში ყოველთვის როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ ბაღებზე, ყველას განსხვავებულად ესმის ბაღი რას უნდა ემსახურებოდეს და ბუნებრივია თქვენ ახსენეთ სკოლაც და ხშირად ატომღაც რაღაც მდგომარეობას როდესაც საუბრობენ სკოლას და ბაღს ერთ სიბრტყეზე განიხილავენ, თუმცა ბაღს საკუთარი ფუნქცია, საკუთარი დატვირთვა აქვს, თუნდაც აღსაზრდას უკვე იქ ამზადებს სკოლისთვის. რა ძირითადი უნარების განვითარებას უნდა უწყობდეს ხელს და დღეს თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა რეალობა გვაქვს ბაღებში, ემსახურება თუ არა სწორედ იმ იდეას, ასეც თქვენ უკვე ისაუბრეთ კაცებთან ნაწილში. თქვით, რომ ადრეული განათლება ეს არის, რომელიც უნდა ემსახურებოდეს ბავშვის განვითარებას და რა უნარებია, როცა კითხულობთ, ეს ის უნარებია, რომელიც პრინციპში ყველა უნარი, რომელიც ბავშვის განვითარებას მოიცავს. და ჩვენ დამკვიდრებული ტერმინია, რომ უნდა უზრუნველყოფდეს ჰოლისტურ განვითარებას, ანუ რას ნიშნავს მრავალმხრივ განვითარებას, რომ ბავშვების სოციალური უნარები განვითარდეს, ხო, შეეძლოს ბავშვებთან ერთად თამაში, თავის სურვილების კომუნიკაცია, კონფლიქტის მოგვარება, საჭიროებების, ასე ვთქვათ, სხვისთვის გაზიარება, თავის ინტერესების გაზიარება, ხო, აქ არის ემოციური კომპეტენციაც, რომ შეეძლოს თავისი ბრაზის მართვა, იმიტომ რომ ეს ბუნებრივია, ყოველ ბრაზდებით და მეთქმეთეს ბავშვებს რაღაცა კონფლიქტით შეიძლება მოუვიდეთ, ხო? აქ არის ენობრივი უნარები, რომ მათი ენობრივი კომპეტენცია განვითარდეს, აქ არის შემეცნებითი უნარები, ხო, რომ შეეძლოთ შემოქმედებითები გახდნენ, პრობლემის გადაჭრა შეეძლოთ, კვლევით ისწავლონ და აღმოაჩინონ სამყარო და ასე შემდეგ. ანუ აქ ადრეული განათლებას უნდა ემსახურებოდეს ბავშვის მრავალმხრივ განვითარებას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგივე საგანმანათლებლო პროცესი, რაზეც ვამბობ, აი სწორედ აი მრავალმხრივობას უზრუნველყოფდეს, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა უყურებდეთ ადრეულ განათლებას როგორც მზაობას სკოლისთვის და ესეც არასწორად არის გაგებული, იმიტომ რომ სკოლისათვის მზაობაში გულისხმობენ რაღაც კონკრეტულ აკადემიური უნარების განვითარებას, ხო? ეს არის ადგილი, ბაღი, სადაც ბავშვი თავს ბედნიერად უნდა გრძნობდეს და ბავშვი თავს ბედნიერად გრძნობს მაშინ, თუ იმასწავლოს, რაც მას აინტერესებს, თუ თავის ცნობისმოყვარეობას იქ მაყოფილებს, იმიტომ რომ ბავშვი დაბადებით არის ცნობისმოყვარე და არასწორ გარემოში როცა ხვდება, ჩვენ რაღაცნაირად ვუნავთ აი ამ ცნობისმოყვარეობას. და განათლება და სწავლების პროცესი არ გულისხმობს ინფორმაციის მიწოდებას, ხო, რომ მე უფროსი რაღაც მეკითხება ბავშვი, მე უბრუნებ გარკვეულ რაღაც გამზადებულ ინფორმაციას, იმან და დაიმახსოვროს, მე რომ მკითხა უკან დამიბრუნოს, ხო? ამაზეც ჰქონდა დისკუსიები კოლეგებთან, რომ აბა რა არის მაშინ, როგორ უნდა ისწავლოს ბავშვი აი კომპეტენტურ აღზრდელთან ერთად, ხო? აი კითხავს, როდესაც დაგისვამს, ხო, იგივე ამ კითხვის უკან შებრუნება, რომ შე როგორ ფიქრობ, ეს როგორ არის, ან მოდი ერთად ვიფიქროთ, სად შეიძლება ამაზე პასუხი ვიპოვოთ და აი ისიც რომ ისწავლოს, სად შეიძლება პასუხი იპოვოს, ხო? კითხოს ხო კომპეტენტურ ადამიანს, იქ შინახოს თუ იგივე რაღაცა ტიპის ექსპერიმენტები თვითონ აღმოაჩინოს. აი ეს არის სწორედ სწავლის, ეფექტური სწავლების პროცესი და იგივე მრავალმხრივობას, როცა ვამბობთ, ხო, რომ ხელოვნებასთან ზიარება და ხელოვნების გზით თვით გამოხატვის შესაძლებლობის მიცემა და არა ის რომ მაგალითად დაუდო გასაფერადებელი და მხოლოდ ვთქვათ ხელის კუნთები განივითაროს, ხო, რომ ის მისცეს მრავალფეროვანი მასალა, რომ დახატოს ის რაც უნდა, შექმნას და ააგოს ის რაც მათ სურს, ან ის თემები რაზეც საუბრობდნენ, ან რაზეც უკითხავდნენ. იგივე წიგნიერების თვალსაზრისითაც, ხო, ბაღებში რა თქმა უნდა წახალისებულია და მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებს უკითხავდნენ, მაგრამ როგორ უკითხავთ, ხო, რა რამდენ საინტერესოა მათთვის ეს, როგორ სივრცეებს უწყობთ იმისთვის, რომ თვითონ მივიდეს და დაათვალიროს ეს წიგნები, რამდენად ინტერაქციულია წიგნის კითხვის პროცესი, ხო, როგორ აფიქრებ იქ, როგორ შეიძლება სიუჟეტი განვითარდეს, ან შე რო ყოფილიყავი ამ გმირის ადგილას, შე როგორ მოიქცეოდი, ან
დედაშენი რასიზამ და შენ რო ესე გაგეკეთებია. ხო, აი ეს არის ის ურთიერთობები ბავშვებთან, რაც ხელს უწყობს მათ აი მრავალფეროვან და კომპეტენტურ ადამიანებთან ფაზგაზდის შესაძლებლობა. დიახ, ქალბატონ ხათუნა, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მიმართულება, აქტივობა დაასახელეთ, შესაბამისად დასაწყისში ერთგვარად დაიწყეთ ამაზე საუბარი. აი უფრო სხვა დრო ვისაუბროთ ამ შესაბამისი აქტივობების განხორციელებისთვის მნიშვნელოვანია მასშტაბებლებისა და აღზრდელების კომპეტენციები. აი ამ მიმართულებით დღეს რა რეალობა გვაქვს, ისევ და ისევ შეიძლება ეს მდგომარეობა განსხვავებული იყოს დიდ ქალაქებსა და პერიფერიებში თუ სოფლად. აი ერთგვარად რო შევაჯამოთ, როგორია საერთო სურათი და ამ მხრივ ძირითადად რა გამოწვევებია? კი, სერიოზული გამოწვევების წინაშე ვდგევართ ამ მხრივ, მაგრამ არ მინდა რომ რაღაცა წელი ჯოხი გადავტეხოთ აღზრდელებს და ვთქვათ რომ აი ეს მათი კომპეტენცია არის ნაკლები, მათ უნდა ქონდეთ კარგი სამუშაო პირობები, პირველ რიგში რესურსების მხრივ და გადამზადების მხრივ, ხო? მე შეიძლება მივიღე კვალიფიკაცია, მაგრამ ეს არის დარგი ის, რომ მუდმივად უნდა ვიზდებოდე და ვეცნობოდე სიახლეებს. ამიტომ ამ მხრივათაც თქო რა ამბობთ, აი სახელმწიფოს მონაწილეობა ამ მიმართულებითაც მუშაობ და უნდა შეიქმნას უწყვეტი გადამზადების, ასე ვთქვათ, სისტემა და ეს უნდა გახდეს ყველასთვის ხელმისაწვდომი. ასევე არ არის საბაკალავრო პროგრამები, უკვე აღიარა მსოფლიომ, რომ ბავშვებთან მომუშავე პერსონალი უნდა იყოს კვალიფიციური და მათ უნდა ქონდეთ ბაკალავრის ხარისხი, მინიმუმ ბაკალავრის ხარისხი და ახლა უნივერსიტეტები მუშაობენ სწორედ საბაკალავრო პროგრამებზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ აღზრდელების კომპეტენციასთან ერთად სამუშაო პირობები ისეთი, როგორც არის მაგალითად დრო იმისთვის, რომ მე ვიმუშაო პროფესიულ განვითარებაზე, ხო? იმიტომ რომ მთელი დღე რო ბავშვებთან ვარ, მე ახლა საღამოს ჩართები ძალიან რთულია, ამიტომ ამ ხრივათაც იგივე რაღაც პროფესიული ზრდის კიმის არსებობაც იმისთვის, რომ მოუმაღლდეთ მოტივაცია და უფრო მეტი ვიმუშაონ. აი ამ ხრივა ესეც ძალიან სისტემურია და ძალიან ცნელია, რომ ორ სიტყვაში ვთქვათ, როგორ შეიძლება ეს მოგვარდეს, იმიტომ რომ ეს არის მრავალმხრივი პრობლემა, როგორც კვალიფიკაციის, ასევე კვალიფიკაციის ამაღლების ხელმისაწვდომობის და ასევე სამუშაო პირობების თვალსაზრისით. დიახ, ქალთან ხათუნა, ერთი კითხვაც, რაც ალბათ ლოგიკური იქნება, რომ დავსვათ, თითქმის მთლიან პროცესზე ვისაუბრეთ, თვითონ ბავშვებზე, ბაღზე, აღზრდელებზეც, ამ პროცესში მშობლების მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა რა ინფორმაციას ფლობენ დღეს მშობლები საკუთარ შვილებზე. მშობლები ხშირად არიან ძალიან მომთხოვნები და შესაბამისად ეს სოციალურ კულტურული გარემოც თავის როლს ალბათ ასრულებს. დიახ, მართალი ხარ, მაგრამ როგორ ესმით მათ ეს ასაკი? გასაგებ პროფესიულ დონეზე რაც ვისაუბრეთ, თუმცა ერთი ჩვეულებრივი მშობლისთვის როგორია ეს ამ მხოლოდ ბავშვის წაყვანა თუ რამდენად მნიშვნელოვანია პროცესშიც მშობელი მხარდამჭერი იყოს და ეს არის ჩვენი სისტემის პრობლემა, ოჯახების ჩართულობა, ამასაც ძალიან ბევრი მიზეზი აქვს. კარგი ბაღი არამხოლოდ ბავშვისთვის არის და მის განვითარებას ემსახურება, მშობლის განვითარება განათლებასაც ემსახურება, იმიტომ რომ კომპეტენტურ აღზრდელთან ურთიერთობით, რომელიც აგარიშვალდებულია მშობელთან, როგორ მუშაობს, რას აკეთებს და ხელს უწყობს მშობლის ჩართულობას, აი ამ თანამშრომლობაში მშობელიც იზრდება. ეს პრობლემები ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მარტივად ვიტყვი ხო, როდესაც ასე ვთქვით, რომ დაიწყეთ უფრო მეტად ბავშვების რაღაცა ხელი შეუწყოთ, რომ ითამაშონ, ამით მეც სწავლობენ, იქ იყო მაგათ პრეტენზიები, რომ ეს რა ბაღია თუ რაღაც ლექსები არ მოიტანა, ხო? მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბაღში არ უკითხავენ. რა ბაღია თუ ისეთი ზეიმები არ ტარდება, გამოვაწყო ბავში ისე როგორც მე მინდა, ან რა ბაღია ხა თუ სუფთა ჩაცმულს წავიყვან, ძვირიანი ან რაღაც ისეთ ტანსაცმელი და დასრული მოდის, ხო? ანუ შობელმა უნდა იცოდეს, რომ აი ეს თამაში რამდენ რამეს ემსახურება, ხო? იგივე ქვიშაში თამაში, ესეც ისა გვაქვს სტუდენტებთან საგანმანათლებლო ისეთი აქტივობა, რომ ქვიშაში თამაშის ვიდეოს უყურებენ ბავშვების და მეორე ვეუბნებით, რომ აი ხა განვითარების კუთხით შეხედეთ და იფიქრეთ, აი ეს ქვიშაში თამაში რამდენ უნარის განვითარებას უწყობს იმ კონკრეტულ ვიდეოში ხელს და აღმოაჩენენ მე რომ ეს არის ძალიან აი რომ ვამბობ მრავალმხრივ განვითარებაზე, აღმოჩნდება რომ ეს ქვიშაში თამაში არის მეცნიერებაც, იმიტომ რომ იქ უყურებენ ქვიშა წყალს რო ასხამს ხვანაირად არის ნაკლებ წყალში უფრო ფორმას იღებს. ეს არის მეცნიერება, როგორც ზუსტი მეცნიერება მათემატიკის სახით, რომ ამ ვედროში ამდენი ჩაიყარა, იმაში იმდენი რო ვაჭერ ხელს იპრისება და მეტი ეტევა. ეს არის თვალისა და ხელის კოორდინაცია, რომ ჩავყარო, გადმოვყარო. ეს არის კომუნიკაცია ბავშვებთან, იმიტომ რომ ერთად რაღაცას აშენებენ. ეს არის შემოქმედებითობა, თუ იმ ქვიშაში კიდევ რაღაცები დაუმატე.
თუ უფროსი იქვე თამაშობს და იმისას იმეორებს კიდევ პატარა ასაკის ბავშვი, ეს არის იმიტაცია, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. მოკლედ, ყველა უნარები, ხო, კომუნიკაციური, შემეცნებითი, პრობლემის გადაჭრაც და სოციალური, ყველა უნარები ვითარდება. ერთი შეხედვით, ესე ხელისმებს და არ შეიძლება თითოეულ აქტივობას შეხედოთ. ხო, ეს რაღაცა ჭუჭყიანი თამაში, რომელიც ხო, ამიტომ აი ის რომ ეს არის ძალიან სამუშაო პროცესი და ბავშვები რაც უფრო დასრულები არიან, რაც უფრო ხმაურობენ, ხო, ესეც არის, როცა შედიან მონიტორები და უშოთ თამაშობენ თუ უშოთ სუმათ არიან, ხო, რაც უფრო ვერ აქცევს ყურადღებას ბავშვი ვინ შედის და უფრო ესეც ფუსფუსია ხმაურიან, ესე იგი იქ საინტერესო პროცესები მიდის და დიახ, ქაბოტონ ხათუნა, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ეს აქტივობა, თამაში თუ პროცესი, რაც ბავშვები არიან ჩართული. ერთგვარად უკვე შეჯამებად შეგვიძლია, რასაკითხიც გვაინტერესებს, ვრცელია ეს თემა, თუმცა აი მოკლედ რისი თქმათ შეგვიძლია ბაღების უფრო მეტად ინკლუზიურობის, ხელმისაწვდომობის თემაზე და ერთგვარად გამრავალფეროვნებაზე, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში ამ თითოეული მნიშვნელოვანი კომპონენტის დანერგვაზე რისი თქმათ შეგვიძლია. ამ მხრივ ძალიან დიდი ნაბიჯია წინ გადადგმული, რა სპეციალურ შეჭრების ქონე ბავშვებისთვის ბაღები ღია. უბრალოდ იქ რა ხდება, ესეც გამოწვევა ბუნებრივია, ჩვენ რო საუბრობთ ინფრასტრუქტურის გაუმართავობაზე, ეს ბუნებრივია, ხება სპეციალურ საჭიროების ქონე ბავშვებს კიდევ უფრო მეტად ეხება გარკვეულ საჭიროებებს. როდესაც საუბრობთ აღზრდის კომპეტენციაზე, ეს აისახება კიდევ უფრო რთულად, აისახება სპეციალურ საჭიროების ქონე ბავშვთან. როდესაც საუბრობთ თანაფარდობაზე, ესეც ერთ-ერთი გამოწვევაა დიდი ქალაქების ბაღებში, რომ ამბობთ განსხვავება რა არის სოფლის და ქალაქის ბაღებში, რომ ძალიან ბევრი ბავშვია, ძალიან ცოტა უფროსთან. და ასე ვთქვათ, ვიწრო გარემოში, ხო, ესეც სირთულეა სპეციალურ საჭიროების ქონე ბავშვში. ანუ ღია აკარები, შედიან ბავშვები, მაგრამ რამდენად უზრუნველყოფს ის გარემო იმას, რომ ბავშვები ჩართულები იყვნენ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის ის, რომ მივიყვანე და ბაღში დავტოვე, ხო, არც ტიპიური განვითარების ბავშვისთვის, არც სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვისთვის. ეს უნდა იყოს ხარისხიანი და ინდივიდუალურ ბავშვზე მორგებული, იმიტომ რომ ინგლისური განათლება პრინციპში ეს არის ხარისხიანი განათლება. იმიტომ რომ ხარისხიანი განათლება ჩვენ რას უძახით, რომ ინდივიდუალური ბავშვი საჭიროებებს ერგება. ეს სპეციალურ საჭიროების მქონე ბავშვის მოიაზრება ბუნებრივია, უბრალოდ ცოტა უფრო მეტი კომპეტენცია გჭირდება და გარკვეულ შემთხვევებში ცოტა მეტი რესურსი ინფრასტრუქტურის სახით. დიახ, იმედიან სახელმწიფოში გამოიძებნება ეს რესურსები და როგორც არის მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის ბავშვის საუკეთესო ინტერესი იქნება დაცული ნამდვილად როგორც ბაღებში, ასევე უკვე შემდეგ პერიოდშიც. თქვენ ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო ხათუნა. იმედი გვაქვს, რომ იქნება გარემო შესაბამისი და შესაფერისი ბავშვების საჭიროებების და ინტერესების მიხედვით. დიახ, და მოყვებულს შევხსენებ, ხათუნა დოლიძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი იყო, ჰეშტეგის სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ.